მოგესალმებით, გილოცავთ თუ თქვენ პირველად ისმენთ ამ შესაძლებლობის შესახებ, იმიტომ რომ ეს არის უნიკალური შესაძლებლობა იმისა, რომ გამოიმუშაო დამატებითი შემოსავლები, შეიქმნა პასიური შემოსავალი, ამავე დროს მოიპოვო ჯანმრთელობა, დაეხმარო სხვებსაც, რომ მოიპოვონ ჯანმრთელობა და მათაც შეიქმნან დამატებითი შემოსავალი. ეს არის მათთვის, ვისაც უნდა რომ ჰქონდეს მეტი თავისუფალი დრო, არ უწევდეს ყოველდილით სამსახურში ადგომა და წასვლა, ეს მას სურს თუ არ სურს, უნდა რომ იმუშაოს საკუთარი თავისთვის და არა სხვისი ბიზნესის გასაზრდელად და გასავითარებლად. უყვარს მოგზაურობა და უნდა რომ ჰქონდეს უბრალოდ მეტი შემოსავალი და იყოს წარმატებული ადამიანი. ჩვენ ვართ მსოფლიოში ნომერ პირველი ალოეს და ფუტკრის ეკოპროდუქტების მწარმოებელი მეგაკომპანია, რომელიც აწარმოებს სერტიფიცირებულ, ათვისებად და შედეგობრივ პროდუქტებს დაპატენტებული ფორმულებით. ჩვენ ვეხმარებით ადამიანებს, რომ გაიჯანსაღონ და მოიგვარონ ჯანმრთელობა, გამოიყურებოდნენ უკეთ, იგრძნონ თავი უკეთესად და ასევე ეს კომპანია ეხმარება მათ, ვინც ეძებს ფინანსური შემოსავლების შექმნის გზებს. Forever ქმნის უმაღლესი ხარისხის პროდუქტებს და მას შეეძლო ეს პროდუქტები დაერეგისტრირებინა როგორც წამალი, შეეტანა აფთიაქებში და ასე შემდეგ, დაექირავებინა საუკეთესო მარკეტოლოგები, საუკეთესო გამყიდველები, მაგრამ მან აირჩია შემდეგი გზა. ის არის პირდაპირ გაყიდვების კომპანია, პირდაპირი გაყიდვების ასოციაციის წევრი კომპანია და მისი სურვილი იყო, რომ დახმარებოდა ადამიანებს, თითოეულ ადამიანს მიეღო ფინანსური სარგებელი. ჩვენ გვაწვდის უმაღლესი ხარისხის ეკოპროდუქტებს და გვეუბნება, აი შენ ეს პროდუქტები და გამოსცადე, გააზიარე შენს გარშემო და გამოიმუშავე უფრო მეტი თანხა. კლასიკურ ბიზნეს მოდელში, როდესაც მწარმოებელი აწარმოებს რაიმე პროდუქტს, შესაძლოა მას ამ პროდუქტის წარმოება უჯდება 2 ლარი. ეს პროდუქტი შემდეგ გადის ძალიან ბევრ საფეხურს, სანამ ის მაღაზიის თაროებზე მოხვდება, ხო? იქ არის რეკლამა, იქ არის გადაზიდვის ხარჯები, იქ არის მსხვილი და წვრილი დისტრიბუტორები, საწყობები და ასე შემდეგ და ყველა საფეხურზე ამ პროდუქტის ფასი იზრდება და ამ ყველაფრის გადახდა გვიწევს ჩვენ, უბრალოდ მომხმარებლებს. რა ხდება FLP-ს შემთხვევაში? კომპანია აწარმოებს პროდუქტს და გადმოგვცემს უშუალოდ მომხმარებელს, პირდაპირ მომხმარებელთან აქვს შეხება. ამოგდებული არის საერთოდ ეს შუამავალი რგოლები. ამ შემთხვევაში ჩვენ ვართ უკვე ვითვლებით ჭკვიან მომხმარებლებად, იმიტომ რომ ჩვენ ვიძენთ ბუნებრივ ნატურალურ პროდუქტს უშუალოდ პირდაპირ მწარმოებლისგან შეღავათიან ფასში, რაც მას უჯდება ამ პროდუქტის წარმოება და ჩვენ ამ პროდუქტის შენაძენებიდან გვაქვს ბიზნეს პარტნიორებს უკვე ამ შენაძენებიდან გვაქვს 5% მოგება საკუთარი შენაძენებიდან. რას ვაკეთებთ? მოვიხმართ პირველ რიგში პროდუქციას იმისთვის, რომ დავრწმუნდეთ, რომ მართლა კარგი პროდუქცია არის და მართლა შედეგიანი არის. პირველ რიგში ჩვენ თავზე უნდა გამოვცადოთ, ხო, რომ ვიცოდეთ რას ვუწევთ რეკომენდაციას. შემდეგ ვაზიარებ ჩემს გამოცდილებას, ვუზიარებ ადამიანებს, ვქმნი ქსელს და ვასწავლი შემდეგ დეტალებს უკვე სხვა ადამიანს, თუ როგორ მოიხმარონ პროდუქცია, როგორ გააზიარონ ეს ინფორმაცია და როგორ შექმნან ქსელი. მოდი ახლა განვიხილოთ ზარმაცების პროგრამა. ეს არის ჩემთვის საუკეთესო პროგრამა და ძალიან მიხარია ეხლა ამას რომ გაგაცნობთ. როდესაც ხდები კომპანიის ბიზნეს პარტნიორი, ვთქვათ პირველ თვეში და ნახულობ ერთ ადამიანს, რომელსაც უნდა შენს გვერდით დადგეს და შენთან ერთად აკეთოს ეს ბიზნესი მასაც უნდა დიდი თანხების გამომუშავება, ხო? ვიწყებ მე, მაგალითად, და პირველ თვეში ვნახულობ ჩემს ერთ მეგობარს. ვხდებით ორი. შემდეგ თვეში ჩვენ ორი, მე და ჩემი მეგობარი, ვნახულობთ კიდევ თითო-თითო ადამიანს, ვისაც ასეთი შემოსავალი და ბიზნესი უნდა. შემდეგ უკვე ჩვენ ოთხი, შემდეგ მესამე თვეში უკვე ვეძებთ 400 ადამიანს. და ასე შემდეგ ვიზრდებით და ვითარდებით. ყოველ თვე თითოეული გუნდის წევრი თითო ადამიანს ვეძებთ. ანუ წლის განმავლობაში გვჭირდება 12 ადამიანი, უნდა ვნახოთ, ვისაც ასეთი შემოსავალი უნდა. 12 თვის შემდეგ, ერთი წლის შემდეგ, ანუ გვყავს გუნდში 4096 გუნდის წევრი. ბრუნვა შეადგენს, ნახეთ რამდენს, 4 მილიონი ხდება ბრუნვა და ჩვენი მოგება 5%-ზე რომ დავითვალოთ, შეიძლება მეტიც იყოს, მაგრამ მინიმუმ დავითვალოთ 5%-ზე 200,000 ლარი. მე მგონი ძალიან კარგია, ხო? ეხლა ვნახოთ კიდე შემდეგი. ამას კი უკვე ყოჩაღების პროგრამა დავარქვი. აქ ერთის მაგივრად არის ორი. ანუ მე როდესაც ვნახულობ ორ ადამიანს პირველ თვეში და ვხდებით სამი, შემდეგ მეორე თვეში უკვე ჩვენ სამი ადამიანი ვნახულობთ ისევ ორ-ორ ადამიანს. შემდეგ მესამე თვეში უკვე ცხრა ვართ და ვნახულობთ ისევ ორ-ორ ადამიანს, ვისაც მაღალი შემოსავლები უნდა და უნდა რომ ჰქონდეს საკუთარი ბიზნესი და 12 თვის გეგმის შემდეგ, 12 თვის შემდეგ ნახეთ უკვე სულ სხვა თანხები არის აქ წარმოდგენილი. რა თქმა უნდა, ამ ყველაფრის კეთება, გეტყვით ეხლა რომ არ არის სავალდებულო, ამას არავინ არ გავალდებულებთ და ასევე გეტყვით იმას, რომ ეს არ არის აუცილებელი, რომ ეს გააკეთოთ და არც იმ ილუზიას არ შეგიქმნით, რომ აუცილებლად ეს ასე მოხდება და ამას აუცილებლად გააკეთებთ და ამას აუცილებლად თუ გააკეთებთ იმ შემთხვევაში, კი ბატონო, გექნებათ ძალიან მაღალი შემოსავლები, მე უბრალოდ გაჩვენებთ გზებს, მაგრამ ნამდვილად ეხლა დაიწყებთ ამ ბიზნესს და თავზე დაგეყრებათ მომხმარებლები და ბიზნეს პარტნიორები, არც მასე არ არის. ნამდვილად შრომა უნდა, თავიდან ცოტა მეტ შრომობ, მაგრამ შრომის შედეგად ყველაფერი მიღწევადი არის და ნელ-ნელა უკვე დროის გასვლის შემდეგ უკვე ნაკლები შრომა გიწევთ და ნელ-ნელა თქვენი შემოსავალიც იზრდება და მას აკეთებთ სიცოცხლის ბოლომდე შეგიძლიათ ამ საქმის კეთება. სამსახურიდან ვერავინ ვერ დაგითხოვთ, ამ ბიზნესს ვერავინ ვერ ჩამოგართმევთ. შეგიძლიათ სანამ ლაპარაკი შეგიძლიათ ელემენტარული გადაადგილება შეგიძლიათ აკეთოთ ეს საქმე და არ იყოთ დამოკიდებული 300 ლარიან, 400 ლარიან, ანუ 500 ლარიან პენსიაზე. და აქვე მინდა გაჩვენოთ კიდევ ერთი გეგმა, როდესაც აი ეს 12 თვიანი გეგმა რომ იყოს ზარმაცების პროგრამა, როდესაც ჩვენ ვეძებთ ბიზნეს პარტნიორს. ვიპოვით ბიზნეს პარტნიორს და შემდეგ უკვე აი იმ პროგრამის გაკეთების დროს პრინციპში აი ეს პროგრამა ავტომატურად კეთდება, მაგრამ ეს არის დამყარებული 200 ლარის ბრუნვაზე. როდესაც ვეძებთ ბიზნეს პარტნიორებს და შემდეგ მათთან ერთად ვაკეთებთ 200 ლარის ბრუნვას თვეში. ანუ მოვიხმართ 200 ლარის პროდუქციას. ამას არ აქვს მნიშვნელობა ეხლა პირადად მოვიხმარ თუ ვიღაცას გამოვუტან, ამას არავინ არ გითვლით ნამდვილად. მაგრამ 200 ლარიან ბრუნვას თუ გავაკეთებთ ჩვენ უკვე ბიზნეს პარტნიორები. ამით გუნდი იზრდება, გუნდის წარმატება ხდება ამით და აი აქაც შეგვიძლიათ ნახოთ, მაგალითად პირველ თვეში 200-200 ლარიანი ბრუნვით მე და ჩემი მეგობარი, ვთქვათ, ვაკეთებთ 400 ლარის ბრუნვას და 20 ლარი არის ჩემი მოგება, შემდეგ თვეში 40, 80, 160 და ასე შემდეგ იზრდება. წლის ბოლოს გვყავს 4096 ადამიანი, ხო, როგორც წეღან ვთქვი, მათი ბრუნვა უკვე გამოდის 819200 ლარი და აქედან ჩვენი მოგება ისევ 5%-ზე დათვლილი არის მეთორმეტე თვეს უკვე 40960 ლარი. ჯამში რომ დავითვალოთ ეს 12 თვის თანხები გამოდის 81900 ლარი. მე მგონი ღირს დაფიქრებათ, ამის ნახევარი იყოს, ამის მესამედი იყოს და მეოთხედი იყოს ამ თანხების. მე მგონი ყველასთვის სასურველი თანხები არის და ღირს ნამდვილად ცდად და ყურის საგდებად აი ეს ბიზნეს შესაძლებლობის მოსმენა. ამ ყველაფერთან ერთად იგებთ მანქანის პროგრამას, რომელიც ითვალისწინებს სამი წლის განმავლობაში ექსტრა 400, 600 ან 800 დოლარის შემოსავალს ყოველთვიურად დამატებით, გარდა იმისა, რასაც თქვენ გამოიმუშავებთ,. დამატებით კომპანია გიხდით აი ამ მანქანის პროგრამას 3 წლის განმავლობაში. ასევე იგებთ მოგზაურობას ორ კაცზე ყველა ხარჯის ანაზღაურებით. კომპანია უმაღლეს მოგზაურობას თავასობს ადამიანებს ძალიან მაღალი დონის სასტუმროებში და იქვე ახვედრებს სახარჯ ბარათებს, რომელზეც, ასე ვთქვათ, ბარათებს, რომელზეც სახარჯი თანხა არის პლიუს დარიცხული. ასევე იგებთ თავჯდომარის ბონუსს, უკაცრავად მანქანის პროგრამას, მოგზაურობას და თავჯდომარის ბონუსს, ანუ მე-13 ხელფასს. და ეს არის ერთ-ერთი მაღალი ჩეკი, ეს დაჯილდოებაზე გადაეცა ამ ადამიანს და ძალიან სასიამოვნოა, ხო, აი ნახეთ რამხელა მოგებები არის, რამხელა მოგებებზე გადიან ეს ადამიანები. ეს არის სხვადასხვა ვალუტაში შემოსავლის შექმნის შესაძლებლობა, თუ რომელ ქვეყანაში გახსნით თქვენს ხაზებს, იმის მიხედვით გექნებათ შემოსავალი სხვადასხვა ვალუტაში, ესე ევროში იქნება, დოლარში ან ვთქვათ ინგლისში თუ გახსნით ფუნტებში და ასე შემდეგ. რატომ არის Forever-ი ყველასგან განსხვავებული? დიახ, მართლაც ყველასგან განსხვავებული არის. საუკეთესო მარკეტინგი, სისულელემდე მარტივი, აი ასე აფასებენ ექსპერტები ჩვენს მარკეტინგულ გეგმას. საწეროს გადასახადის გარეშე არაფერში არ იხდით ფულს, არანაირი საწეროს გადასახადი. უფასო რეგისტრაცია, ყველაფერი სავალდებულო შეკვეთების გარეშე. არ ხართ ვალდებული აკეთოთ სავალდებულო შეკვეთები. როცა გინდათ, რასაც გინდათ, იმას შეიძენთ. სასტარტო პაკეტის შეძენა არ არის სავალდებულო. დიახ, როგორც გითხარით, ვისაც სწრაფი ბიზნესის დაწყება უნდა, ის სასტარტო პაკეტს შეიძენს, ვისაც უნდა მინიმალური შეკვეთებით გააკეთებს შეკვეთებს და ისე დახურავს იმ ორ ქულას, ვისაც როგორ მოუხერხდება და როგორი სურვილიც ექნება, ისე იმოქმედებს. არ არის სავალდებულო არაფერი. ელექტრონული კაბინეტი, საიტი და ბუღალტრული მომსახურება უფასოა. დიახ, ელექტრონული კაბინეტიც გვაქვს, საიდანაც აკონტროლებ მთელ შენი გუნდის მოქმედებას და ბუღალტრული მომსახურება არის უფასო ყოველ თვე, თვის ბოლოს მოდის თუ ვინ რა პროდუქტის, რა ქეის კრედიტის ბრუნვა გააკეთა და რამდენი არის იქიდან შენი კუთვნილი მოგება, ანუ ინვოისი დათვლილი მოდის უკვე და შეგიძლია ნახოთ ხოლმე თქვენს კაბინეტში. ყველაფერი არის გამჭვირვალე, ყველაფერი არის საგადასახადოსთან, ასე ვთქვათ, დალაგებული და გასწორებული. იქ გიკავდებათ საშემოსავლო, ვთქვათ, საპენსიო და უკვე ყველანაირად გასუფთავებული ბონუსი გერიცხებათ თქვენს საკუთარ ანგარიშზე. გუნდს ზრდის შეუზღუდავად, როგორც ვერტიკალურად, ასევე ჰორიზონტალურად. დიახ, ჩვენთან არ არის შეზღუდვები, როგორც გინდათ ისე გაზრდით, გუნდს არანაირი შეზღუდვა არ არსებობს. რამხელა პოტენციალიც გაქვთ, სრულად შეგიძლიათ გამოავლინოთ თქვენი პოტენციალი. და გამომუშავებული თანხები, რასაც გამოიმუშავებთ, გეხდებათ ნაღდით, იმიტომ რომ არის კომპანიები, სადაც აძლევენ თავიანთ პროდუქტებს აძლევენ და შემდეგ ეს პროდუქტები უნდა გაყიდონ და იქიდან აიღონ თანხა. არა ბატონო, ჩვენთან ზუსტად ის, რასაც გამოიმუშავებთ, გასუფთავებული საგადასახადოსთან გასწორებული ყველაფერი გერიცხება თქვენს მიერ წარდგენილ ანგარიშზე, ნაღდი ანგარიშს სწორებით და თქვენი სურვილისამებრ განკარგავთ. მოგებები დაანგარიშებულია საცალო ფასიდან დღგ-ს გარეშე. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ადამიანებს ვუკეთებთ ფასდაკლებას და ეს ადამიანი ყიდულობს პროდუქტს ფასდაკლებით, ჩვენ კომპანია მოგებას გვინაზღაურებს და გვიხდის საცალო ფასიდან. არა იმ ფასიდან, იმ ფასდაკლებულიდან, რაც მომხმარებელმა გადაიხადა. საცალო ფასით გვიანგარიშდება ჩვენ მოგებები და ეს არის ძალიან, ძალიან მაგარი. დაწინაურება ხდება სრული გუნდის ქულებიდან და არა მარტო ჩვენი პირადი ქულებიდან. ესეც კიდევ ერთი ძალიან დიდი პლიუსი არის. მთელი გუნდის ქულები გეთვლება და მთელი გუნდის ქულებიდან გამომდინარე ხდება დაწინაურება. სულ ოთხი საფეხური არის. პირველი, როდესაც ხდები ბიზნეს პარტნიორი და ხდები მენეჯერი. ყველაზე დიდი საფეხური, ძირითადი ოთხი საფეხური არის გასავლელი და ამ საფეხურების გასავლელად კომპანია გვაძლევს ორ თვეს. ორ თვეში ვაგროვებთ ამ ქულებს, რომ გადავიდეთ შემდეგ და შემდეგ საფეხურზე. ხოლო მხოლოდ მენეჯერობისთვის გვაქვს ორი ან ოთხი თვე. ან ვიყენებთ ორ თვეს, ან თუ ორ თვეში ვერ ვხდებით მენეჯერი, ვიყენებთ ოთხ თვეს, ოთხთვიან პროგრამას, ოთხთვიან გეგმას. ან კიდევ შეგვიძლია თუ ვთქვათ გარკვეული ქულები გვაკლდება, ძალიან მინიმალური ქულები გვაკლდება, კომპანია ამაშიც ძალიან ლოიალური არის და შეგვიძლია ვისესხოთ დღეები. კომპანია შემდეგ თვეში კიდევ გვიმატებს რამოდენიმე დღეს, გვსესხულობს, ასე ვთქვათ, როდესაც უკვე საფეხური უნდა შეიცვალო და გაკლდება იქ რაღაცა პატარა ქულები, ამაშიც გიწევთ შეღავათს და ამ დღეებს გვჩუქნით კიდევ დამატებით. არაფერში არ გვზღუდავთ, აი ძალიან, ძალიან მართლაც ადამიანებისთვის გათვლილი ის არის მარკეტინგი და კომპანია. არასდროს კარგავ მიღწეულ პოზიციას. არასდროს არ კარგავთ მიღწეულს. თავიც რომ დაანებოთ, ვთქვათ, დაიწყეთ, მიაღწიეთ რაღაც გარკვეულ საფეხურს და ვთქვათ, გადაწყვიტეთ, რომ აღარ გინდათ ამ საქმის კეთება და წახვედით, ხო? ან რაღაც მოხდა, მიატოვეთ ერთი თვე, ორი თვე, შესაძლოა ეს ექვსი თვეც იყოს. არაფერს არ კარგავთ, როდესაც დაბრუნდებით, ის თქვენი ისევ იმ თქვენს პოზიციაზე ბრუნდებით, ისევ თქვენი ფასდაკლება გაქვთ, ის თქვენი გუნდიც გვხვდებათ, არაფერი არ არის დაკარგული. და მემკვიდრეობითი ბიზნესი, ის რასაც შექმნით დღეს, ყველაფერი გადაეცემა მემკვიდრეობით, ის შემოსავალი, რასაც შექმნით, გადაეცემა მემკვიდრეობით თქვენს სამთაობა სიღრმეში, ვისაც დაასახელებთ, ნუ ვთქვათ, შვილს, შემდეგ შვილიშვილს, შვილიშვილიდან შვილთაშვილს. აი ესეთი ძალიან, ძალიან მაგარი მარკეტინგი გვაქვს ჩვენ. პირამიდა? არა. პირამიდა არ არის. დავიწყოთ იქიდან, რომ პირამიდა დასჯადია და 170 ქვეყანაში 46 წლის განმავლობაში, ასე ანშლაგით, კომპანია უბრალოდ ვერ იმუშავებდა პირამიდა რომ იყოს, ხო? უამრავი საქართველოში თუ არა, სხვა ქვეყნებში ძალიან სერიოზულად ისჯება. უნდა გავყიდო? შეგიძლიათ გაყიდოთ, რა თქმა უნდა, თუმცა გაყიდვა არ არის აუცილებელი და თქვენი წარმატება არ არის გაყიდვებზე დამყარებული. არ არის აუცილებელი, რომ გაყიდო პროდუქცია. გაყიდვები არ შემიძლია. იმას ვიტყვი, რომ გაყიდვები ყველას შეუძლია. ყველა რაღაცას ყიდის, აბსოლუტურად, როდესაც ადამიანი იბადება, იზრდება, უკვე ყველა სკოლაში, უნივერსიტეტში თუ ასე შემდეგ, ყველა გაყიდვაში არის ჩართული. ნებისმიერ სამსახურში რომ მიგიღონ, უნდა გაყიდო თავი, ხო? საკუთარი შესაძლებლობები, საკუთარი გონება და საკუთარი დიპლომი, ყველაფერი უნდა გაყიდო, რომ მიგიღონ ელემენტარულად სამსახურში. ყველა ვყიდით უბრალოდ. ვინ რას ყიდის, გააჩნია. და კიდევ ერთხელ ვამბობ, არ არის აუცილებელი გაყიდო. ესე იგი, გამყიდველის გრძნობის გარეშე შეგიძლიათ აკეთოთ ეს ბიზნესი, უბრალოდ გაავრცელეთ ეს ბიზნეს შესაძლებლობა, გააცანით ადამიანებს ეს ბიზნეს შესაძლებლობა და აკეთეთ ეს. ნუ გაყიდით პროდუქტებს. ლაპარაკი არ შემიძლია. ლაპარაკი შეუძლია ყველას აბსოლუტურად. მეგობრებთან ჭიქა ყავაზე ყველას შეგვიძლია ჭორაობა და რაღაცის საუბარი, ხო? და თუ ამას ცოტა უფრო ლამაზად და გამიზნულად გავაკეთებთ, აქედან სარგებელიც გვექნება, მასაც დავეხმარებით და ჩვენც თავსაც. ვინ იქნებიან ჩემი მომხმარებლები? ჩვენი მომხმარებლები არიან ყველანი ჩვენს გარშემო. ყველას სჭირდება ეს პროდუქცია, ყველას შეიძლება შევთავაზოთ. პირველივე დღიდან სიცოცხლის უკანასკნელ დღემდე ყველას სჭირდება ეს პროდუქტები ისეთი ყოველდღიური მოხმარების პროდუქტები არის. კბილებს ყველა იხეხავს, თავს ყველა იბანს, დეოდორანტი ყველას სჭირდება. ამიტომ ეს არის ყოველდღიური მოხმარების პროდუქტები და ყველა შეგვიძლია შევთავაზოთ, ხო? გარდა ამისა, ჩვენი პროდუქტები შეგიძლიათ შესთავაზოთ სპორტსმენებს, კოსმეტოლოგებს, ვთქვათ, კბილის პასტა სტომატოლოგებს და გარდა ამისა კიდევ სხვა პროდუქტები არის C ვიტამინი, პირველადი დახმარების სპრეი, რაც შეიძლება სტომატოლოგებს შევთავაზოთ და სპა-სალონებს შეგვიძლია შევთავაზოთ ჩვენი। პირადი ჰიგიენის პროდუქტები და ასე შემდეგ. ვინ როგორ გამოიყენებს ამ პროდუქტებს და ამ ბიზნესს გააჩნია. დრო არ მაქვს. დრო ყველას აქვს დრო, უბრალოდ ვინ რაში თვლის პრიორიტეტად როგორ ალაგებენ თავის საქმეს და ვინ რაში თვლის საჭიროდ, იმაში ხარჯავს. ზოგი სერიალების ყურებაში თვლის საჭიროდ უნდა დახარჯოს თავისი დრო, ზოგი მუშაობაში თვლის საჭიროდ, ზოგი ტელეფონის უმიზნოდ სქროლვაში თვლის საჭიროდ და ასე შემდეგ. თუ ამ ბიზნესისთვის გინდა დრო გამონახო, ნამდვილად გამონახავ. და ეს ცოტა მეცინება ხოლმე პირადად მე როცა მეუბნებიან, რომ დრო არ მაქვსო, იმიტომ რომ მყავს ხუთი შვილი, გარდა ამისა კიდევ ვმუშაობ სხვა სამსახურშიც და დიახ, მე მინდა რომ მქონდეს უფრო მეტი დრო და იმიტომ ვაკეთებ ამ საქმესაც. ჩვენ ვაწარმოებთ ალოეს სასმელებს, აი მაგალითად ალოე ყვითელი ბოთლით, ეს არის ალოე ზოგადი მდგომარეობისთვის და კუჭნაწლავის სისტემის გასაჯანსაღებლად, ალოე ვაშლით და შტოშით წითელი თავსაფრით, ეს არის ალოე შარდსასქესო სისტემის გასაჯანსაღებლად. შემდეგი სტაფილოსფერი თავსაფრით, ეს არის ალოე ატმით, რომელიც ძალიან მოსწონთ ბავშვებს, ასევე გვაქვს ალოე მანგოთი, ისიც ძალიან გემრიელია და ბავშვებს უფრო მეტად მოსწონთ მათი მიღება. და შემდეგი ცისფერი თავსაფრით, ეს არის ალოე ძვალსახსროვანი სისტემის გამაჯანსაღებელი. ასევე ჩვენ ვაწარმოებთ ფუტკრის პროდუქტებს, კვებით დანამატებს, სახისა და ტანის მოვლის საშუალებებს, წონის კონტროლი, ეს არის 9 დღიანი დეტოქს პროგრამა, რომელიც ძირითადად ორიენტირებული არის წონის კლებაზე. დეტოქს პროგრამა, რომელიც გადატვირთვას უკეთებს მთელს ორგანიზმს, ეს არის 4 დღიანი დეტოქს პროგრამა, რომელიც უჯრედულ დონეზე ასუფთავებს ორგანიზმს, პირადი ჰიგიენის პროდუქტები და სახლის ჰიგიენა. ეხლა მინდა გაგაცნო ჩვენი სერტიფიკატები. პირველი ეს არის ალოეს საერთაშორისო საბჭოს მიერ გაცემული სერტიფიკატი. ეს საბჭო იკვლევს თუ ვისი ალოე არის მსოფლიოში ყველაზე საუკეთესო და ყველაზე სუფთა. სხვათა შორის ალოე არის ერთადერთი მცენარე, რომელსაც ხალხმა საბჭო გაუხსნა. მეორე სერტიფიკატი არის ქაშერის სერტიფიკატი, ეს არის ებრაული სერტიფიკატი, რომელიც ადასტურებს იმას, რომ ყველა პროდუქტი არის საუკეთესო, აკმაყოფილებს მსოფლიო სტანდარტებს და შეგვიძლია მივიღოთ თამამად. ადასტურებს მათ სისუფთავეს და ნედლეულის დამზადების მეთოდი არის სრულიად მისაღები ჩვენი ჯანმრთელობისთვის და არის მისაღები მსოფლიო სტანდარტებით. შემდეგი არის ამერიკის საკვები წარმოების ისლამის საბჭოს დასტურის სერტიფიკატი, რომელიც ადასტურებს, რომ ეს პროდუქტები შეუძლიათ მიიღონ ისლამის წარმომადგენლებმა და არ მიაყენებს მათ სულიერ და ფიზიკურ მდგომარეობას არანაირ ზიანს, რადგან ეს პროდუქტები არ შეიცავს არანაირ ცხოველურ პროდუქტებს და არ შეიცავს ალკოჰოლს. ჩვენი ეს ბაჭი აღნიშნავს იმას, რომ ჩვენი პროდუქტები არ გამოიყენება, არ იტესტება ცხოველებზე, რადგან მასში არ არის, მის შემადგენლობაში არ არის რაღაც ისეთი ორგანიზმისთვის საშიში ნივთიერება და ამიტომ არ საჭიროებს ჩვენი პროდუქტები უბრალოდ ცხოველებზე გამოცდას. შემდეგი არის ეს, რომ პროდუქტი არ შეიცავს გლუტენს და აკმაყოფილებს ვეგანის და ვეგეტარიანელის მოთხოვნებს. ზედა მარცხენა კუთხეში მითითებული სერტიფიკატი ადასტურებს იმას, რომ კომპანიის პროდუქცია არ არის ალერგიული, გავლილი აქვს მას დერმატესტი. შემდეგი ორი NSF-ის სერტიფიკატები ადასტურებს იმას, რომ პროდუქტს რაც წერია, ზედ დატანებული რაც არის ინგრედიენტების შემადგენლობა, ანუ სწორედ იმას შეიცავს და იმ პროდუქტებს შეიცავს იმ რაოდენობით და სხვას არაფერს არ შეიცავს, ანუ არ არსებობს რაიმე დამალული, დაფარული პროდუქტი, რომელიც შესაძლოა რომ არ იყოს დატანებული პროდუქტზე, ყუთზე. შემდეგი არის კოლნერის სერტიფიკატი, ეს არის სპორტული კომიტეტის მიერ გაცემული სერტიფიკატი, რომელიც ადასტურებს იმას, რომ თავისუფლად შეუძლიათ მიიღონ სპორტსმენებმა ამ კომიტეტის ოფიციალურ საიტზე რომ შეხვალთ, იქ არის პროდუქტების ჩამონათვალი, რომელიც შეუძლიათ რომ თამამად მიიღონ სპორტსმენებმა, ზრდის მათ ამტანობას, მათ გამძლეობას, შედეგიანობას. და არ აგდებს დოპინგს. შემდეგი მარჯვენა ზედა კუთხეში DSA სერტიფიკატი, რაც ადასტურებს, რომ ჩვენ ვართ პირდაპირი გაყიდვების კომპანია, ეს არის პირდაპირი გაყიდვების ასოციაციის წევრი კომპანია და ამის დამადასტურებელი სერტიფიკატი არის ეს. აქვე არის ჰალალის სერტიფიკატი, GMP სერტიფიკატი, ISO სერტიფიკატები, მათ შორის 17025 ISO, რომელიც ადასტურებს იმას, რომ ჩვენი წარმოების ლაბორატორიები და ქარხნები იმდენად უსაფრთხო არის მოსახლეობისთვის, რომ პირდაპირ დასახლებულ პუნქტში შეიძლება მათი არსებობა, რადგან არ გამოყოფს ისინი რაიმე საშიშ ნაერთებს. სხვა ქვეყნებში ეს პროდუქტები არის ძალიან მოთხოვნადი, ძალიან პოპულარული და ბევრი ცნობადი ადამიანი იყენებს ჩვენს პროდუქტებს. უამრავი მასალა არის ასევე პრესაში გამოქვეყნებული. და ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ ეს არ არის რეკლამა, კომპანია რეკლამას არ აკეთებს. ეს ყველაფერი არის კომპანიისგან დამოუკიდებლად. კომპანია დაარსდა 1978 წელს, ოფიციალური წარმომადგენლობა არის 170 ქვეყანაში. აქვს თითქმის ნახევარსაუკუნოვანი გამოცდილება, რაც გვაძლევს ძალიან დიდ სანდოობას. არის ყოველგვარი დავალიანების გარეშე ფინანსურად სტაბილური კომპანია და უნდა აღინიშნოს, არის ძალიან უმციკლო რეპუტაციის, რადგან ამ კომპანიის წინააღმდეგ არ გამართულა არც ერთი სასამართლო პროცესი. როგორ უნდა მივიღოთ ფასდაკლება? ვავსებთ აპლიკაციას ონლაინ, რომელიც არანაირ ვალდებულებებს არ გვაკისრებს, უბრალოდ გვაძლევს შესაძლებლობას ამ აპლიკაციის შევსების შემდეგ გვეძლება შესაძლებლობა 5%-იანი ფასდაკლებით შევიძინოთ ყველანაირი პროდუქტი, რასაც აწარმოებს ეხლა და რასაც მომავალში აწარმოებს. ამ ფასდაკლებით სარგებლობა ჩვენ შეგვიძლია მსოფლიოს 170 ქვეყანაში, სადაც ოფიციალურად არის ეს კომპანია და სადაც წავალთ, რომელ ქვეყანაში წავალთ, ყველგან მოქმედებს ეს ფასდაკლება. გარდა ამისა, მაღაზია გვიხსნის ონლაინ მაღაზიას საკუთარი შენაძენებისთვის. აპლიკაცია გვაქვს ჩამოტვირთული ტელეფონში, შეხვალ ნებისმიერ დროს დღის ნებისმიერ მონაკვეთში, გააკეთებ შენაძენს, რაც გსურს და უკვე კურიერი მოგართმევს სახლში თქვენ შეძენილ პროდუქციას. თუ ვინმეს შემოგთავაზებთ საოცარ შესაძლებლობას, მაგრამ არ ხარ დარწმუნებული, რომ შეძლებ ამის გაკეთებას, თქვი დიახ და მოგვიანებით ისწავლით ამის გაკეთებას. გაავრცელე პროდუქცია, რადგან მას შეუძლია შეცვალოს ადამიანის სიცოცხლე. გაავრცელე ბიზნესი, რადგან მას შეუძლია შეცვალოს ადამიანის ცხოვრება. იყავი რამდენადაც შეგიძლია უკეთესი, რომ შეცვალო შენი ცხოვრება. ეს გახლავთ ჩვენი დამფუძნებლის საიუბილეო მესიჯი მსოფლიოს. დიახ, ჩვენ ამაყები ვართ, უამრავი ადამიანის ცხოვრება შეიცვალა ამ კომპანიით და კიდევ უამრავი ადამიანის ცხოვრების შეცვლა შეგვიძლია. ვინ იქნება ეს, უკვე მისი გადასაწყვეტია, თუ იყენებს ეს ადამიანი შანსებს და სამყაროსგან და ღმერთისგან საჩუქრის მიღება თუ უყვარს, მაშინ ეს ნამდვილად უნდა გამოიყენოს. თუ შენთვის ეს ბიზნეს შანსი არ არის საინტერესო და არ გსურს ამ შანსის გამოყენება, მაშინ მინდა გთხოვო ის, რომ ეს ინფორმაცია გაუზიარო სხვებს, გაუზიარო შენს გარშემო ადამიანებს, იმიტომ რომ ეს მათთვის შეიძლება უდიდესი შანსი აღმოჩნდეს. შესაძლოა შენ მათ ნამდვილად დაეხმარო საუკეთესო მომავლის შექმნაში. შეიძლება ეს ყველაფერი ვიღაცას სჭირდებოდეს ჯანმრთელობის მხრივ და უბრალოდ მან ჯანმრთელობა გაიჯანსაღოს, ან უბრალოდ მან შეიქმნას დამატებითი შემოსავალი. ასე რომ ნუ დაიტოვებთ მარტო თქვენთვის ამ ინფორმაციას და ძალიან გთხოვ, რომ გაუზიარო სხვებსაც..